მოგესალმებით, 1 ოქტომბერს დანიშნულია საქართველოს პარლამენტის არჩევნები. შესაბამისად, იმავე დღეს ჩატარდება აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნები. ამ არჩევნებში მონაწილეობას ღებულობს კოალიცია ქართული ოცნება შემოვლი 6 პოლიტიკური სუბიექტი. ერთ-ერთ მათგანს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მე წარმოვადგენ ბათუმში. შესაბამისად დამევალა ქართული ოცნების სათავო ოფისიდან წარმედგინა უსკოში პარტიის შესაბამისი განაცხადი. ეს განაცხადი, რომელსაც ხელს აწერს ხალხური ანა გობახიძე, პარტიის თავმჯდომარე, წარმოადგენა უსკოში. მაქვს დამადასტურებელი ამის საბუთი. ვემზადებით არჩევნებისათვის არა იმაზე ნაკლებად, რაზეც ვემზადებით საქართველოს პარლამენტისა. ჩვენთვის ეს ფაქტიურად ტოლფასოვანი არჩევნებია, ჩვენთვის ბათუმელებისათვის. 14 უკვე რეგისტრირებულია. დარჩენილ 3 პარტიას გადაცემული აქვს ხელმოწერის ნიმუშები და მათ უნდა წარმოადგინონ მხარდამჭერთა ხელმოწერის ნიმუშები 3000 ხელმოწერის ოდენობით. როდის იწურება ეს ვადა? ეს ვადა იწურება არჩევნებამდე არაოგვიანეს 50-ე დღეს. რადგან არჩევ კიდე მაინტერესებს. როდის უნდა წარმოადგინონ პარტიებმა თავიანთი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების სია და ამავე დროს პარტიული სიაები და მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატები მათ უნდა წარმოადგინონ არაოგვიანეს 21-ე დღეს, ანუ ეს უწევს თვალწინები 31 აგვისტოს.